მოგესალმებით. ომახიან აპლოდისმენტებზე ხვდებით ალბათ, რომ ბევრად უფრო მეტი ხალხი ამოვიდა ამოდიში. შევიკრიბეთ, ისე ორ შაბათია, ოთხ შაბათი ეს ყველაფერი გავა ეთერში, ვინც აქ ვერ მოხვდით, აქ ბევრად საინტერესო რაღაცები ხდება. ეს შესავალია, რომ ბილეთების გაყიდვას დავიწყებთ ცოტა ხანში. თავისებული რეკლამა. ეს ხალხიც იმიტომ მოდის ამდენი, რომ ბილეთების გაყიდვას რო დაიწყებენ, უკვე ნანახი ექნება და აღარ ამოწუნწუნებს ამ სიმაღლეზე. პირველი ამბავი ესეთია, საქართველოში ბოლო 4 წლის მანძილზე ქორწინებები შემცირდა 31% და განქორწინებებმა მოიმატა 26%. ანუ ქორწინებებს უკვე ერიდებიან, ეტყობა ძვირი ჯდება. არ ჯდება ძვირი ქორწინება. როგორ არ ჯდება? ქორწილის გადახდა, თორე ხელის მოწერა ქორწინებად არ ითვლება. ხელის მოწერა იციან მაგათ, აბა ქორწილა იციან სტატისტიკის დეპარტამენტი. სტატისტიკის დეპარტამენტი ხო უნდა დაპატიჟო ქორწილს? კანონი რო იყოს, ყავდა დაპატიჟება. რო აღარ იცხოს. დი აბა. თალკე ხო არის დამკვირვებლების მაგით და სტატისტიკის დეპარტამენტი. და ყველაფერს რო ითვლია, რა, წელს ქორწილზე იყო 700,000 ადამიანი. აქედან დაყოლებმა შეასრულეს 12,000 სიმღერა. აქედან დედაზე 7,000. ეგეთი სტატისტიკა, ყველაფრი სტატისტიკა რა. სამშობლოზე 3,000. სიძეთა 90% დებილურად ცეკვავს. რომელიმე არასამთავრობო გრანტს მოიპოვებს. დასროლი ყვავილების 30% დაიჭირა. შეუხედავ მაგონა. შეუხედავ მაგრამ მონდომები მაგონა. და ვიღაცა შეიძლება ერთი კონკრეტული ლიდერობდეს. მზმ დაიჭირა. 94 ჯერ მზმ, რომელიც ოჯახის შექმნით მიზნით გაიწია. მანდაცო ჩატენი. რა უქნათ, მე ვერ გამოვასწორებ ამ სტატისტიკას. აბა დაგება და ის კარგი. აბა თუ შეიძლება დამკვირვებლები მოემზადოთ, ეხლა დავთვალოთ რა. მიცითებებს რო იძლევა. შენ მოწერილი გიქნება. შეიძლება რომ ამას მეც შენ რა? შენც მოწერილი გიქნება ძველი თაობის. არა? ჯვარი დაწერილი? ჯვარი მოც. ამის ბრალი ყოფილი. მე განფორცინებულიც არა ვარ შესაბამისად. ამიტომ მე აქ ამ სტატისტიკაში. შენ საერთოდ სხვა ნუსხაში ხარ ხო? აქ ფიგურირებ. მე უცოდოთ ვარ ამ ნუსხას. სტატისტიკის დეპარტამენტში რომ მიკითხოთ. დასაოჯახებელი. 52 წლის დვ არის დასაოჯახებელი ორი შვილის мама. ეგრევე მზ გამოგეხმაურა. დამადგება. ბევრი ყვავილებით. საკანონმდებლო დონეზე შეიძლება რომ მე გაკეთე ეს. რომ იმან მოიმატოს ქორწინება. ხო, განქორწინება იყოს ფასია. ხო, დიდძალი ფული ღირდეს რა. აი რამდენი? რა ვიცი, 100,000 თვეში. ნუ მან მეორე პრობლემაა, რომ გექნება განუქორწინებელი, მაგრამ უბედურ სახიანი თოლქმარ. სტატისტიკა სხვა მოქაჭა. მაგრამ სტატისტიკა ხო იქნება რამდენი უბედურ სახიანი ოჯახი არის. მან წამოვა. ეგ რომ მოვა ნიუსებში დავჯდები. გამოგვიგზავნა ირაკლი თანდილაშვილმა ფოთის მუნიციპალიტეტში შექმნეს სამსახური, სადაც ორი უფროსია და ერთი სპეციალისტი. ფოთის ეკონომიკური განვითარების და ტურიზმის სამსახური, ესე ვთქვი. ანუ ერთი კაცი მუშაობს და ორი უფროსი თავზეა დგას რა. და ვისი არის ეკონომიკური განვითარების და ტურიზმის სამსახური? ფოთა ფოთის ტურიზმი რა, პირველად გავიგე, რომ ფოთში რამე ტურიზმზე ერთი კაცი მაინც აგებს პასუხს. რაღაცა რა მოძრავდა ეხა ყველგან იქ სვანეთი ამოიქაჩა იქით ფოთში აჭარა იქით და არის პოტენციალი. ვისი? ტურიზმის. კოღოების ვოჩერი. ვერ ვოჩერები ხო არის? ჩიტებს რო უყურებ ხო? ვოჩერები ესე კოღოებს. ფოთში ხარ ნაყოფი? კი. მეორე ერთხელ ნაყოფი და რესტორანში შევედით. აცველოდებოდით გემის გასვლას და დრო გქონდა. მეც ეგრე ვარ. და ძალიან მაგარი მენიუ იყო. ორი ძალიან სახასიათო კერძი ეწერა. ერთი სალათი ალევიე და მეორე ზეთის თხილი. მართლა? მე ეგეთი მე მაქ ნანახი ბიშტექსი. ბიშტექსი? ბიშტექსი.
ეს რა არის უკეთ ბიშტექსი? მე გქონა რომ აერიათ და რა ბიშტექსი. როგორ გქვია ბიშტექსი? კაბ ვერ შეედავ. ვერა, ერთი ბიშტექსი. მაგრამ თუ ეთქვი რომ შეც თუ გინდა რომ წარო, ერთი ბიშტექსი მომიწო. აი ესეც გეული ბიშტექსი. მე არ მიშვებდნენ ფოთში ეგ. მაჩინაც მოშვებული ქონდა. აგი მთელი სამსახური გააკეთეს რომ ხალხი შეიტყო და ამას არის თან აქედან რო არ გიშველენ, აგიდი არა. შესაძლოა იდეკი და იყურებოდი. მეუნებოდა გარედან აქ. იგეუნებოდა. შევალ რაღაცას ვეთყვი და გამო. გადი აქედან. რატო ფოცი რა ბიჭო აი გამიგე რომ დისკოტეკაზე არ გიშვებენ, კლუბში არ გიშვებენ, ევროპაში არ გიშვებენ, სახლში არ გიშვებენ. ფოტი ფოტი ვერ შეიძლება. სუჩაობია გარჩევა. აი და რა მაგდეს ეს რატო გააჩერე მაგან და იკითხე რომ შეიძლება შეიძლება რომ შევიდე. ეგრე ვიფიქრეს თუდად არის საქმე. არო იმ წუთში უთხრა. არა, ხმელეთიდან კი არა, იქიდან მოვედი, წყლიდან და არ მიშვებდნენ. აი და ბულგარეთიდან მოდიოდი. ო, სოჭიდან. ისიც იქ იყო და ის შემოუშვეს და მე არ მიშვებდი. აა, მაშინ ხო, მაგრამ ახსენე. სოჭიდან ჩამოვედით. კომეტით ვიმგზავრეთ და სოჭიდან. უთხრა რომ სოჭია? არა, წინა გადაცემაში ხო ისწავლა. წინაზე სოჭი იყო? ხოდე მაშინ ჩვეულები საზღვარია რა, როცა შემოდიხარ სხვა ქვეყნიდან და გავიარეთ ჩვენ და იმას უთხრეს რომ თქვენო რაღაც კრიმინალს გავხარდო და ვიღაც გვარი ყოფილა ჯანელიძე. არა, არა, მაგიტო არ. პასპორტში არ არის შენი სურათი. მაშინ შევარნაძის დროს იყო სურათი იყო და რაღაც თხელი პარკი იყო დაწებებული, რომელიც ერთ კვირაში ძვრებოდა. და რაღაც სახის ნაკუთებს იყოლიებდა. და ცალი თვალი და ყური გაყო. ხო და სურათ შეგეძო ამოგეღო და სხვა ჩაგედო ჩეულებრივად რა. ჩაგეწებებინა და ის კაცი მეუბნება რომ დამიმტკიცეო რომ შენი შენ ხარო და არა სხვის პასპორტში არ ჩააწერ. და ჩვენე პასპორტი. მე უთხარი რანაირად დაგიმტკიცო არ ვიცი მეთქი. რამე სხვა მეთოდი არ აქვს მეთქი. საცხოვრობ ქუთაისში მეთქი. აა მე ქუთაისელი ვარ. საცხოვრობ ამა და ამ ქუჩაზე. იმას იცნობ ვიღაცას მე. არ ვიცნობ. იმას კიდე ვიღაცნა. არც იმას არ ვიცი. აბა იმას ეხა ყველა კი იცნობ მეუბნება. არც მაგას არ ვიცი. და ის მესამე ვიც მითხრა. იმას ყველა კი მე ყველა კი იცნობს. მე საზღურე ვიც მითხრა. მითხრა ქურდზე. კანონ ერ ქურდზე. წესით სამიურო ცნობოდა უნდა შემოეშვა და დაეჭირა. გადარჩენი. და მერე პასპორტი დამიხია და შემოვიჭრა. ხო? ხო, ეხა კი შემოგიშვეფო, მაგრამ მერეო არ გაბედო ამ პასპორტით. გამოცვალეო. მივედი საპასპორტოში, მეთქი პასპორტი დამიხია მესაზღვრემ და გამომიწვია. და გეკითხება იმას თუ იცნობო. რითი დავადასტუროთ რომ შეხარო. და საპასპორტო მაგარი მითხა, შევარნაძის როა რა. მეუნები რომ პასპორტი დამიხია მესაზღვრემ. ამ პასპორტით არ დაგინახოთ საზღვარზე, მეუნება. და უნდა ახალი მომეს არა, ეს უნდა აკინძოთ. ახვედი ბუკინისტების მაღაზია. ო, გამიშა. აი და იყიდა სტეპლერი. ის ეუნება არ მოგცემო. შენ რომ ჩემთვის ყო არ მოგიციაო, ხო, მან ზღაპარზე გადავედი. ამერიკაში, ფლორიდაში, ოჯახი დილით რო გამოვიდა საკუთარ ბასეინში, თუ ღამით საკუთარ ბასეინში 3 მეტრიანი ნიანგი იპოვა. ცოცხალი, სავარაუდოდ. ცოცხალი, რომელიც დაცურავდა და კარგად გრძნობდა თავს. დაცურავდა თუ ფორთოხლის წვენს წრუპავდა. წვენს კაი. და იმ ხმაზე გამოვიდნენ, შე, ბოლოს რო ხმა არის. ხრუპული. ხრუპულებს ხო? ტიქაში რო თავდები. ნიანგი რას ამბობს, რითი ხსნის ამას? შეიძლება თავისი ეგონა. არა, ნიანგი ხსნის, რომ ბიჭებმა დავლიეთო. დავიდან ესე იყო, მე საერთოდ არ ვცდომ. მაგრამ იმ დღეს მომიწია. შერონა ხო შენ სახში ნიანგი?
3 მეტრიანი? ნებისმიერ მეტრიანი. პირველი ვის დაურეკა? მეშა ურმეს. პირველი სურათს გადაუღებ და კაცებში გამოვაგზავნი, როგორც ეს ფლორიდელი მოქალაქე მოიქცა. კი, სულ ჩვენ გამოგვიგზავნა. ვის უნდა დაურეკო ესე ნიანგირონა? ხო და მაგას გეკითხო, ზოოპარკში დაურეკავ ალბათ. არა, სამაშველოს დაურეკავ მე და შენ кай ზოოპარკში დაურეკავ. არა, ეს ზოოპარკში დაურეკავს, რომ რა ვაჭამო. იჭმება თუ არა? რო ის ხორცი იჭმება თუ? მოასუქო და მე? ხო. და რითია კარგი? ახალწელს მე და ნიანგირო შეხვდები და ორივე რომ ნერწყს გადავდო. ვისი ინსტინქტები აჯობებს იმაზე როა? Airbnb-ზე, ხო იცი რაც არის Airbnb, გასაქირავებლად გამოჩნდა Booking-ის სასახლის ერთ-ერთი ოთახი. ერთი ღამე 300 ფუნტი სტერლინგი. 300? და დედოფალი აქირავე? არ ვიცი, გვინდა ხდება. დედოფალი ერთი და ბათუმის ზოგ ნომერზე იაფიქრე. უნდა ხედი кай, აქ არ არის кай ხედი თუ. აკა? ხო. ბუკინგემის სასახლეში რა აქირავები გაქვს მაგარია? აუ, აი, ვიქირავოთ რა. ვიქირავოთ რა. ერთი გადაცემა ჩავწეროთ იქ და. მართლა? ა? ღამე ბუკინგემში ტრუსიკით რომ გატანტავდება. ეგ გინდა ხო? ტუალეტს რო ეძებ. ა, უკაც რა. იმით რომ მობოდიალებ. სადღაც რა ეგნა? მე ხდება იყო. დათე შეჩემოდა. მაგრამ მივბილწავთ ერთ დღეში. შეიძლება ჩვენი 300 ფუნტი რელიგი მოგცენა გვითხრა გააჯვით დაკეთება. მე მგონია რომ თავიდანები. დედოფალმა ცოტა აქცენტი. ინგლისურად ცოტა. თან ესა დარბაისტურად და დედოფალია ეს. ინტო ხანდაზმული მანდილოსა. ეს ეს ვინ მომიტრიეთ? დარეკავს. აქამდე პაკისტანელი ბიჭები იყვნენ ატარებდნენ. ორი სტუდენტი მეცადინეობდა 9-ზე ეძინა დიდ დროზე ისე გადიოდნენ რომ მას არიღებდა. აუ ძალიან მაგარია. ხაზე იკარო დედოფალი ხავს. ხაზე იკა. მერიოდი გადროშენი ხარ რა. მადო გარა ხო არა. ჩასვლა რო გეწარება და ბანჯარაში რო ეცევი. ესე რა. ესე რო აბოლე. დედოფლისკენ რა. ბიჭოს ისრი დედოფლისკენ. აბა რა შენ არ დაგბრალდე. ხო, ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილი შეგვიძლია რომ დავიწყოთ. ეს მეორე ნაწილი არის სტუმარი და დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარია ბახვა ბრეკული. გამარჯობა. გამარჯობა. რაშები, შენ ხარ ადამიანი, რომელიც ხარ საქართველოსში და ალბათ საერთოდ Facebook-ში ყველას mutual friend-ი. არის ეგ ვარიანტი. მე არ მეგულება ვინმე არ მახსოვს. ხო, ყოველთვის შენ ხარ ეგეთ და ამ ადამიანს ყველას იცნობ? კი. მართლა? მართლა. ანუ არ მყავს უცნობი მეგობრები. ფოლოვერები კი, კაცო, მაგრამ მეგობრები არა, friend-ები არა. ვა, ოჩახ შენ რა. 5000-ივე სახელი იცი? კი, ამა. შენ სახელი კი ეწოდინება და ადვილი სახელი გა. ვინმე ბახვა, ბახვას იცნობ სხვა, სხვა ბახვა. იცი რა, ერთხელ კი არა და მე ხო ბევრი რაღაც დავამთავრე და ერთ-ერთი იყო კავკასიის ბიზნეს სკოლა. ანუ 5000 კაც სუ შენი კურსები. ეგრევე არე მართლა მამე. გადარა დავამთავრებული. დავამთავრებული მაგ. კავკასიის ბიზნეს სკოლა. ტექნიკური უნივერსიტეტი. საერთაშორისო ეს. ეტარას. ეტარას. მე ექვსე კორპუსი. მე ხო? კი. მე CSB. მე მანდრა. CSL, აქ მარკეტინგი, CSL საერთაშორისო სამართალი. მე GIPA მენეჯმენტი. და მე რაღაცა ის კურსები კონსერვატორია. კონსერვატორია. სამსახიობო კურსებზე ვიყავი ცოტა ხანი წასული და კიდე აუ ის რამე არ დამავიწყდეთ. აა ჟურნალისტების გადამზადების ცენტრი აქ
მეტი რა ვქნა? რა დაგჭა? სამხატრო და მეჩაგრა. სამხატრო და კონსერვატორი. ჟურნალისტების მომზადება არ გაგივლია და გადამზადება. ერთი გადავემზად. პროფესიით რო რა ხარო რო კითხო აზრი არა, იმიტომ რომ ხო არც ვერ გავერკვევით რაღაცნაირად. ყველაფერში კი ხარ. ყველაფერში. იმიტომ მაიაკში ლესა. ეს სამხატრო. აი ეს სამხატრო აკადემიისა და მაგას არიდები ხელს Facebook-ზე რო გაკვირდები, სადაც რამე ხდება ყველგან ახალ რა, ანუ თელს ვეცკობებში და ამბავში, ხო და ჩვენ ხარ ამ ხილო საიდუმლო. ხო და არა, ჩვენ საიდუმლო თუ არ გაგვიფუჭებ საქმეს, ჩვენც გაგვჭიტე რა. არ საქმეს არ გაგვიფუჭებ. როგორ ვაკეთებ ხოლმე იცი? ვინმე როცა არის იმ კონკრეტულ ღონისძიებაზე, ჩემი მეგობარი თქო რომ გამომიგზავნოს ვიდეო, ან ფოტო და იმას დებ ვითომ იქوار. ეხლა რატო? რომ არ ეცხინოთ, ვინც პატიჟებს, როცა ვერ მივდივარ. აი ეს არის ახსარება, ასევდიანი ცოტა, მაგრამ მართლა, ანუ იქ არ ახარ ყველგან ამ ყოფილი სადაც. ყველგან არ ვარ ხოლმე, სადაც ვდებ. ეხა აქ ხარ თუ არა? ხო. აქ ვარ. ვინმე რამე ფოტო ჩაუგდო? ნუ ეხა თუ ყველა მე. და ვერ ხვდებია? არ საიდან მიხვდებიან ახლა? იქ არ არიან თვითონ ვინც ხოა, ისიც არ მივიდა. ხო, მაგრამ აი. ხო, მაგრამ ეს ორკაცია თუ სოკებში კი არა. არა, მე ეგრე დავდივარ. შეგეძა დუც ხემოვირბენ ხოლმე და მორბივ, ანუ დიდი ხანი არ შეგეძა. დაკეთე კარები. აი ვიღაც ხო არ გადაგაცეთ. მაგრამ ევასება ეს რაღაცები და არა, სინამდვილეში და ამიტომ ეს უბრალოდ რატომ უნდათ რომ მივიდე არ ვიცი. ანუ როგორც პანაშვიძე შეხედი გუგი და არ ფიქრობ. აი ეგრე. ბანერთან ფოტო გადაიღე და გავარდი პროსტა ეგ. ყვავილების დადების მაგვრად ბანერთან ბანერთან ფოტო და გავარდი. ეგრეა რა რა. ე, ანუ ვერ გავიჩითებით რა. ე, არ გამოგაქვს. არა, რატომ ახლა ეს მაინც გარბის და ჩვენ დაუჭირდა. აა, შეუყვა. ბანერთან სულაც გადაჭებ შენ თავისუფალი. ჩვენ ჩემი, საჭმელი დამთავრდება ეს ეკრანის. ასე გირეკავ შენ მეორე ივენტზე სადახარ მეორე. ეგრეა. ერთი გამოწოლე და მესამეზეც. ო. ბეური ხდება ხოლმე თბილისში იქ. კი, აი ხო ამ სპეციალფერი არ ხდება. სპეციალობე. ხო, მაგრამ არაფერი არ ხდება და. ჩვენი მაქსიმუმი ეს არის. მე რა ხო და არ ვიცი რა ნიშნით მარჩევენ ნეტარა საინტერესო. ხო, საინტერესოა ჩვენ რატო არ გვარჩევენ. არა, მე ვფიქრობ. ჩვენ ძალიან გვინდოდა რომ ჩვენც რაღაცა. ბევრი ფოლოვერები რომ ყავს მაგიტო, ანუ ყოველას რაღაცაში გიყენებს, ეგრე კი არ არის შენ კი არ უნდა რომ გაგულაოს, გიყენებენ რა. შენ რო იქ მიხვალ ეგიდან, დადეთ მე ნახავს თქვათ ინსტაგრამზე 70000 კაცი და ეგუნდათ რა. შენ 70000. ძნობ გამოყენებულად თან სამეთქი 36000 სადღაც. ეგ სად ინსტაგრამზე? ინსტაგრამზე. ჩვენ ინსტაგრამზე საერთოდ. აა ინსტაგრამზე ანუ Facebook-ი ბანძია ინსტაგრამი. Facebook-ზე 50 რაღაც ათასი. 50000. მოიცა, ეხლა ნახე, ანუ ინსტაგრამი უფრო შეცკობაა. ეხლა მე რო გადავდებ ამ შოუს. ნახავს 50000. მაგიტო არ მომიყვანე? მეგობრებო, მაგიტო არ მოგიყვანეთ კი არა. მომავალ 4 შაბათს რასაკეთებ? რო შემოგვირბინო რა. არა, არა, მოსვა არ გვიდა. უბრალოდ ვიდეოში ჩაგამატე. ამიტომ სუაკა ხარ. ვიდეო სუაკა. მართლა მე ინსტაგრამი უფრო პოპულარულია ამ სვეცკაობის სამბავში ვიდრე Facebook-ი? არა, მე მგონია რომ მაინც უფრო Facebook-ი. საქართველოში არა, მარტო სვეცკაობისთვის არა, ზოგადად და Instagram-იც. პერო სამბავში უფრო ის. ხო, სამბავში უფრო მაინც Facebook-ი. აი Instagram-ებს სადაკეთებ? სადიღება? ხო. ანუ ჩვენ გვინდა რომ გავზარდოთ, რამდენი ყავს ახლა? ჩვენ რამდენი ყავს? 30000-ზე მეტი ყავს ჩვენ. 30000-ზე მეტი არ ნიშნავს 31000. არა, იცი რა. 30004. ვა, გამიჯერეთ, უნდა გააქტიურო, აბა ფული მოაქ, ფული, ფული. მაყუთი რა. მართლა? კი, კი, აბა. ეხლა აი იცი როგორ მიწევს და შევდივარ თქვათ აი ხო არის რაღაცა რეკლამას რო უკეთებ, ანუ ინსტაგრამი არის ხა თანამედროვე წყარო იმისთვის რომ გავუკეთო რაღაცას რეკლამა. ხოდა ეხლა არ უნდა აიჭრა ჩემსავით რა მე ვიჭრები ხოლმე, მაგალითად დამირეკა ეხა ერთმა ქილწმენდამ ვიყავი ლაი. შეიძლება რაღაცა ისეც ველოდებოდი მაგაში იქ მადამი მე მე ორ დღეში წავედი ფრანგულ ქილწმენდაში და იქიდან უკვე ფოტოები გა რომელში წავიდე თო აიჭრა ჩემი იმან ხოა შენი ნომერი ხო გასაღებების გამრავლება საუკეთესო უნდა იყოს ოღონდ ანუ რაღაცა საბურთალოზე საუკეთესო გასაღებია გამრავლება თან მე სულ კარგავ მე მგონი რეკლამა აღარ დაჭერდა მე თუ მივაკეთე
უარყოფითი ესენი არ არის, ანუ ვიღაცები არ შემოდიან, არ იძახიან რა, აქ შეჭამ ამ კაცმა რა. არა, ჩემთან არა. ჩემთან ხდება ეს ყველაფერი, აი აქ. ვისაც უნდა არის, თუ არ უნდა არ არის. ხო, იმიტომ რომ აი ჩვენი თქვენთან ხა იძულე ხა თქვენთან გამლაცავენ, იმიტომ ძარით მაინდამაინც უნდა მიყურო. უნდა არ უნდა მე ვარ და ჩემთან აი მაგალითად საქართველოს უპირველეს ყოვლისა წერს ესე რომ რა მაგრა აკლიათ ამ უბედურებს. ეს ჩვენ მიმართ რაც იწერებ და ისინი არის ამოკლებული. ხო, უცაური სახელი და გვარია ამ ტიპს საქართველოს უპირველეს ყოვლისა. ჩანელ შემდეგი შენია, წაიკითხე. დანერი და შუაში ჩაისვით, თუ მგონია ჩამოეძინება და გადავარდე. ვაკონტროლებ პერიოდულად ხელს. სპეციალურად გამოდები ნანასთვის, კარი ერთი მაგაზიაში. შემდეგი არის თაკო ჩაჩავა. თოკა. თოკა, ბოდიში, ხო. ლაბაძე გვინდა პრეზიდენტად, დავით. რის პრეზიდენტად? კარაკი პრეზიდენტად. კარა. მოგახმართ ჩემს. ქვეყნის, იმიტომ რომ მე ლევანი გახდით, რომ აურა მხიარული ქვეყანა გვექნება. ქვეყანას იმედია მიამომარჩევიებია. რაღაცა ბანძი ქვეყანა არ მინდა. გლობუსო დაატრიალებ. ასე ცისულელებს ყველა იყვის. რაში უხდიან ფულს, ვინ გიხდის? უფასოდ, ამფასოდ ეს ის არის. ეს ქართველები რომ იცინიან დებილები. არა პროფესიონალის სუნი დგას. არა პროფესიონალიზმის ეგონა ესა. ახე, რაცენაზე მოდგება. კარგია, ცუდია. ყველაფერზე იცინიან, ედიდი ასოთი უწერი. ყველაფერზე იცინიან, ვაი და თვითონაც იცინის. ეგ მე მგონი რა არის, ყველაფერზე იცინიან, ვაი. ეგ რა არის? რაღაც ინგერო. დალის მეს ვიზ მაგრამ. აი სულ რომ კაცის მოკლა გინდოდესო, ლაბაძის იცილი მაინც კარხასიათ. რამემო ყველმა დააგდო ეხა და მაგის დედაცოტი ეიცოცხლეო. და ვიღაც ადამიანს დაეთანხმა რომ ხო, ძალიან თბილია ურა. არის წეღანაც იყო ამის კომენტარი, ლევანი. ლაბაძის ფანია. ჯიგარია, მითხარია. ფანიკი არა, ამომრჩეველი არის. მე მგონი თვითონ წერს მე. ხო და ხო. ანა კორეული არის, მოწმილე. გვარი ვერ მოიფიქრა, რომ დაეკავა და ლევანი. რადარი შეიძლება ნერვა. ლევანი. აბორი იყოს ლაბაძე და მწარე კონტია. მოცლილები, კი, ეს არის. შეიგრიბებიან ავლენა მამოდიში. დასხდებიან ვახახა უხუ ჩამოვიდა. ეს დაკმია. ისე მართაც ამბობა. მართაც ამბობს აბსოლუტურად. მოკლედ თამაში ესეთია. ალბათ რაღაცა მსგავსი გვითამაშია, ცოტა მოდიფიცირება გაუკეთეთ და წესები შევცვალეთ და თემა. თემა არის ტელევიზიები. აქ წერია გადაცემები. ქართული, ხო, ქართული. აქ წერია გადაცემები და წამყვანებით. ეხლა უნდა ამოიღოს ერთ-ერთმა. მაგალითად, ჯანელამ დაიწყოს პირველი, იქიდან რადგან ახლოა დაფასთან. წაიკითხოს, მარტო თვითონ უნდა ნახოს. წაიკითხოს ერთ-ერთი და მე იქ უნდა დახატოს. და აგვიხსნას გასა. და ჩვენ უნდა გამოვიცნოთ. ჩვენ გამოვიცნოთ, ვინც გამოიცნობს, ის არის გამარჯვებული. კი ბა. ჯანელას ხატვა რო ვიცი? მეტის ღირსები არა. ვიღავ, იქ იყავი და გვერდზე გაიწი. წამწამები. კი, მარა, წამწამებია, მარა. გადაცემა. აი მარჯვა. გადაცემა წამწამები. მე რატო უნდა ვთქვა, თქვენ დაიწყე. წამწამებით. აკამას განვა. გადაცემა. აა, შეიძლება გადაცემა იყოს, შეიძლება. შეიძლება წამყვანი. წამყვანი იყოს, ხო? წამწამებიანად ვინ ახახე ვის აღიქოს წამწამებიანად ჯანელა ძალიან აუ აბა ან შეიძლება საერთოდ არ არის წამწამები შეიძლება ორი ტიპია ულვაშებიანი ჯანელას უკვე აფაზია კაში კიდე ერთი ისა მინიშნება ნახე ეს წამწამები როგორ არის ქვემოთ არის ანუ ძინავს საკუთარ გადაცემაზე ვის ძინავს აკუბარდია ვისი ვერსია ჩემი არ არის აკუბარდი. არ არის აკუბარდი. ბახვასი იყო. ეხა დათოს ვერსია. ვალებ.
ეხა იმუშ რა თქმა ფიცი. რა, რა. მე რო კითხო, არ მაიმუნობ. ეხა იმას მიერ. აჰა, გავარდი. სად გავარდი, მოიცადე. იკო გააქვერცი. აი, რაღაცა უნდა თქვა. თქვი. რა ხან წამწამები არის და სეფაშვილიო კარნახობე. სეფაშვილი. სეფაშვილი. პაპალამში შემოვიდა. აი, ინგა გრიგოლია. ვინა? ინგა გრიგოლია. არა. რატო? იმიტომ რომ ესა მოწესრიგებული წამყვანი არის და წამწამებს ყურადღებას აქცევს. არ არის ინგა გრიგო. არა. არ არის. გაის არის, გადაცემა პროფილი. არა, არა. ბახვა დარჩა, მიდი. ვიღა დარჩა, ბახვა დარჩა და ნანუკა დარჩა ჟორჟოლიანი, მეტი არავინ აღარ. ნანუკა ჟორჟოლიანი? არ არის. ამათ ეხა ამათო? ვის აქ წამწამები ტელევიზიაში? არ არის წამწამები. ეს ხა, ხა? ყურძენი და ხა. საფერავი ტივი? ხა? არა. არა, кай ვერსია. აა. მიდი, ხო. მიდი, იაფარულავა. იხდით თუ შენ მიხდი? მიხდი. იაფარულავა მართალია. აჰა. დაუბრუნდა. ეს შენი. აი მართლა ვაპირებდი, მაგრამ იმას ხა წარბების ბიზნესი ხო? წარბების. არა, ხო, წარბები. და წარბია ის მე, რა გინდა? მე ყურძნით მივ. ვა, არა, ეხა იკოა. წარბია, რა გინდა აკადემიაში კი არაბარებს, წარბია. და ჯეჰიშენ წარბი როგორი ხატება, აბა. წარბის და ხატო არის. ეგრე იხატება, კარგი წარბი ეგრე იხატება. ვა. ვა. ვაზე რა. ვაზე იცნო? ყველაფერს უნდა ჩაეჭიდო. ა მე მაქვს ვერსია. რასადროდის? მეც მაქ. ერთი წამით ყაყანი არ მინდა, რა თქმა უნდა. მიდი ბახვა გენაცვალე. გიორგი გაგუნია არჩევანი. არა. რასადროდის? არასოდეს, არასოდეს, არასოდეს. მადლობა. ვაა. კარგი ბიჭო, მეც ეგ მეკვირ. ნიაბა. კითხვის ნიშანია ეს თუ ორი ანს ხატავს ესე ხოლმე. ამის ნახატები კი არ მაქვს ნახატები. სპეციალურად შენს წარბებზე უკეთესად ხატავ. შენ ხო თქვი უკვე. კიდე, ეხლა მეორე წრეზე მოდის. ჯერ არა, ამას არ უთქვია. ხო, ჯანელა. არ თუ არა მე 6 კლასელზე ჭკვიანი. არა. გიორგი მოსიძე. არა. არა. დაამატე ეხლა. რა გინდა რომ დაამატო? ჯერჯერობით ორი დუტა. ცოდნაფულია. დუტა. აი? ცოდნაფულია. გილოცავ? ცოდნაფულია. დუტა. დუტა. აი საბუთი, ამას სალაროსთან მეტანდა. ხანხას გადმოგცემე. მიდი. მე მინდოდა მომეცა. მიდი, ეხა შენ ხარ. მე ვარ. ეხა ეხა ხომ აი ვერ მოიგე. შო, ბიჭებო, შევესიო. დაშალე ექტორე დუტაზე მაგრამ შეიძლება გამოიყენო ეგა. ხელი ცოტა უკან გამოწია მეორე. ხრიანი? კურიერი. მადლობა. აი. მიდი დავით, აი ხან ახავთ შედევს, ადე. ეს სამხატროში მართლა სწავლობდი? არა. ხო, მეთქე, რანაირი ცხრიანი დახარ. ძალიან მარტივია. აბა. ამიტომ ფაქტურად არის სიჩქარეზე. აბა. სათაურს წერ? სათაური და ის რა. გახდი ვარსკვლავი. დაჯექი. დააცადე ჯერ მასწავლებელს. დავასრულო ხატვა. დავასრულე. აბა. გახდი ვარსკვლავი. ჯეოსტარი. კარგი ბიჭი ხარ? X ფაქტორი. მთელი სემესტრი მომწონდი, მაგრამ დღეს არა. ბოლოში აურია. X ფაქტორიც არ არის. ჯეოსტარიც არის? ჯეოსტარიც არის. ნუ ვიძახი ამდე. ვაგზელებ ხატოს. დაი, მიდი ახლა. ნუ ვიძახი ამდე. ვარსკვლავები. ორი ვარსკვლავი. ერთი წამით, ორი ვარსკვლავი არ არის. ვარსკვლავებიც არ არის. მიხელ საგარეო.
Михаил Сагарелиц არ არის. Ираკლი შენს თქვი რამე სიშტერე. ბარე. კაკაბაც. არ ვიცი. არ ვიცი დაამატე რა. არ იცი? არა. დაჯექი ორი. აზრი არა, კიდევ არ სხვას დაამატე. გომარა, საფიქრელად რომ მაინც მოგვეცემ. სამი ვარცხლავი არ არის ეგეთი გადაცემა. არ არის არც. რამე არ მოიწყდებოდეს ის? ცა ნახე, მე მე რო კიდე არ ვიწვალ. არა, ო ხერი დამუღამებული აქვს, სულ ერთნაირებს ხარ. კი, ეს მარცხენა ქიმის სასტიკია. ერთნაირად და ერთ ხარ ისმია. ცეკვავენ ვარსკვლავები. ჩანელავთო. აუ, როგორ დაგაფერი გადო გამოხსენა ამის გარდა რა. ნოე ბოდიში. ეგენი ვარსკვლავებია თუ მოცეკვავეები? გადა. ვარსკვლავები. ეს ორი ვარსკვლავებია. მე ავაცეკვებდი და სადღაც მოცეკვავეს უფროგას აი ქვედა რა. არ მოდა აი ესე გავაკეთე რომ ცეკავდნენ რა. წავსი მედია ვა. კლას. აა. ეს რა არის? აუ, იმანა. უცნობი. და უცნობი. მატარებელს ხატავს. არა, კაცო. ინდუსტრიალიზაცია არა. ბოლომდე ვერ დავინახე. რუსთავი 2. ვაა! როგორ გამოიჩინო? ნახე, ჯერ ძველი რუსთავი არ ქონდა დამთავრებული. მე ვიფიქრე მანქანის ბაზრობამდე დამთავრდება. არანაირად. ვა, მომე, დასაბუთე. ის ყატვა შეგიძლია, მე მეგონა ერთი რაღაცა. ჰა. აი, გასკდი გულზე. ბიჭო. მირი გიორგი, შენ დაგიხატეს ბიზია თელი ქალაქიდან. გიორგია, თუ შენს დაგიხატეს ფოტოში ეს. მე? ო. მოიცა რა უნდა. მე მაწყობ შენ. შეუთხზა. შენ ვერ გამოიცა. მოიცა, მოიცა. ჩაფიქრდა ჯანელა. ჩაფიქრდან ჩაეძინა. ან. იმ ქალბატონს ყველა კი ვერეწე რომ ეძინებო. ქალბატონ ნანას. ო, ნანა ხო. ნო. ნიჭიერი? არა. ანუ არქით შეიძლება იყოს გადაცემაც და წამყვანიც, ხო? ობიექტივი. ობიექტივიც არ არის. ობიექტივი რატო არის ეს? დიდიო მე რე იტყვიან და ხა. ეს რა რა რა. გავაკეთე ხა. დიდიენი დავწერე. ა, დიდიენი ეს დიდიენია. ესე იწერება დიდიენი? ესპანურში, ესპანურში ესე იწერება. დიდიო როგორ იწერება შენ? საიდან უმართ? კაი, გადადი, დახატე შემდეგი, არა გვაქვს ვერსია. ანუ, რა ვიცი? არ ვიცი რაღაც არის. შადრევანი დახატა? მერე. იმას დაეცა მეხი და ტირი, საერთოდ. არა, რაღაცა მეხი და სეტყვა მოდის. გია ჯაჯანიძე დაეცა. გია ჯაჯანიძე არ არის. პროფილი? პროფილიც არ არის. თან ძალიან საინტერესო გვერდზე რატო ხატავს? პროფილი არ არის და გვერდზე რატო ხატავს? რატო ხატავს? კუთხეში ვერ ხვდი. სპეციალურად ხატავ გვერდზე. თქვენთვის. ო მოდი ბოლომ არ გამოვიცნობ და ბოლომდე ვახატე. ნამო? არა. აა, ისა რა ქვია? აი. დიდი? კი თუ არასდრო წევენ. ექიმები? არა. რა? კი თუ არასდრო წევენ. ექიმები? დავასწრო. აა, ის წაშალა, აღარ მოეწყო. აღარ არის, აღარ არის, არა. ეხა იქნება კი? რა ქულებს წერენ ხო რა? პონკი? ჟიურია. როატირებენ ხოლმე დაცინა. ხო, ვიღაცას უთხრეს უაიდაცარი. ნიჭიე. ხოლოდ ქართული. არა. X ფაქტორი. არა, X ფაქტორი. ჟიური არის იქ თუ ერთი ადამიანი ზის. მარინა ბერიძე. რაღაც შენ გამოიცანე, გამასწრე. ვო! არა, შეიძლება უცნაურად მოხდა, მაგრამ
არა, რთული ასახ ადვილი ასახსნელი მარინა ბერი ყავდა ის. ანუ ის სამ ტუჩა არის მარინა ბერიძე? შე ვერასო და სიმღერის კონკურსში ვეღარ გაიმარჯვა. არა, მარტო მე ჯანელიძე ვერ. ჯანელიძე და ბედნიერია. ერთ შეიძლება შეგაჩერდეს და ვიღა ჯანელიძე რო გაგდე ბედნიერია. არის დამსახურება. ეს ისევ შენ დახარ. ეს არის ტატოვე? აი ეს გამომადგა გიორგი შედევრიდან. ორივე? ხო. მარინა ბერიძე და ვიღაც გოგო. ეს მარინა ბერიძე ამან დაარქვა თქო. პროფილი. არა. აბა რას გამოგადგა პროფილი? ნიჩიე. გილოცავ. აა. იეს, გამოვი. გამოვიცანი, გადმოგეცე. დაჯექი, ლაბა, დაჯექი. ეგრევე ვჯდები, ნერვიულო. ჩემპიონთა ლიგა. დიმა ობოლაძე. რა? რომელი? ზიმა. ოა, ამანაი. არი თუ და შენი ფურცელია რა, თქვი ჩემპიონთა ლიგა. არი თულებაო ეს რა. ჯინჭყობაზე. არა, ჯანელას ქულები აღარ მაწყობს. მოდი, ბიჭო. ვერიცა. სკოლაში რომ აუცხენ არის აუცხენება. გაიგერა ან ძველი ტელევიზორია ან დაბა არა მიკროტალღური ვირი ყო ჯაჯანიძე სორია პავილიონში შემხვდა ერთხელ ვირით და მათი მოგით უკაცრონი არ ყავდა დაწებული და ვიჯე გამოცნობი დაგვარ და დავხატავ მაინც დაჭირდებოდა თან ერთი ქულა თუ თავის ფორმა დაუხვეწე რა ნიკაცოლუკიძე. უკაცოლუკიძე სულაშები როდისა? აქ ხომ? მართლა? ბიჭო, ვიღაცა კონკრეტულ კაცს გავს ვიღაცა. ხო, კონკრეტული გავხატე და ის. აა, მე ვიცი. არა. მე მითხარ. მოიცავ ფიქრო. გითხრა ვინ არის? არ მითხარი. რო თხრა, რატომ უნდა მითხარი? მითხარი ჯერ ეს რო ითქვის, მე მე მითხარი. მოიცავ. შენ გეტყვი თუ. არც მე არ მინდა, რატომ უნდა მითხრა? ბიჭო, დაფიქრდი. ჯანელა მარ გამოიწვია. მითხარი და მე გამოვიწვი, მარ თერთია. მით ამდენი ფიქრი რა. იაკუბოვიჩი. მაგარ წარ მახობს. კი, ხართულ გადაცემებს თამაშობ და იაკუბოვიჩი. რა დებილი ვარ, წინა ხამ. ბიჭო, ერთი ვერსია იმან მოუშვა. მივამატო? ხა. ნო, გამოვიდა. არ დაგასწრებ. პირველი არ თქვაში, ჯანელა. არ დაგასწრებ, მოდი. იგივე ხატა? მამაშვილი ბაღაშვილი? არა. ვა, არა და ეგუნა მე. სტუმრად იუმორინასთან არა. აბუა და შვილი შვილი ბაღაშვილები? ვა, არა დიო. ესენი ვინ არის? და ეხა ის ისეთი რა მე უნდა თქვა რა. ლაპასის იმასია წავა და კიდე ერთი ესეთი. საერთოდ დაიბნევა. არა, ბავშვი აშკარად მამას გავს. უი ვაშები ვაშია და დააკვდება რა. კი, თვალწარმი და ღიმილი მამასია. დავამატო. კიდე ეს ვინ? ეს დედა მაგარი. ეს გეყოფათ პრინციპში რა. ეს დოლია თუ მაგიდა თუ რა. ხუდია. შაპიტო არის ეს. ჩედი ხა? იუმორინა. ხო. აა, თქვა. ეკლებოდა, ბაბა. ეკლებოდა, ბაბა. მოკლედ გვინ არის გამარჯვებული. მე მაქვს 6. 6 არა. 3 გაქვს. ზადე, 3 მაქვს, არა, ნახე რა, დიმა ობოლაძე. კურიერი და ცეკავენ ვარსკვლავ. ხო, მართალია. მაშინ გამარჯვა ბახვა. ია ფარლოვა, დუტა, მარინა ბერიძე და გია ჯაჯანი. შენ ვინ გადგება? ამით მოიცა. ექიმები, ექიმები მოდიოდა. მაგას გამოვიცნობდი მაგასაც. პროფილი. ე გამოვიცნობდი და მოამბე გამოჭირდება. არა გამოვიცნობდი, ანუ მოვიგებდი რა. ევანდელ ჩვენი გადაცემა ამით დამთავრებულია. ყოველ 4 შაბათს გვიყურეთ ჩვენ გერდი ხეიზი. აი გამოვიდა.
კაი გამოვიდა, ხო? კაი სტუმარი იყო სხვადასხვა. სამიო ბლოკი კარგი იყო რა. კი. ნიუსებიც კარგი იყო. აი ჯანელს თამაში არ მოეწონა რა. ჯანელა მართლა თამაშავს ხოლმე. ხო, ბიჭო, ძალიანაცულად თამაშობს. იმაზე კი არ არის, რომ კაი გამოვიდეს გადაცემა. იმაზე არის, რომ მოიგოს. სულ ფიქრობ, რომ რო შეთავაზო დაწყების წინ, რომ რაღაცა ფული დადოს და დებს. ასე რომ მოიგოს, ხო? ხო. რამე ფიზიკურ თამაშებზე რომ გადავიდეთ, ის არ მიულოც აბოლოს. ეს რა ასე წევი. გამოცნობა რომ ჰიბრიდულ სიგარეტს. ვანახე, ეს იტენება ეხა? ხო, ეს ზავიძენია ტენის. ზავიძენია მომდი. ბლუთუსის ნიშანია. ხო. მობილურს ბლუთუსიც აქვს. ფოტოზე თამით უკავშირდები და რაშვი. აი, მითი ეწევი რა, ყურში დაგიკეთია. აკა. ვანახე ეცა. და რამდენი არაფერს. არაფერს არ დავაჭირო. მოკაჩე. თუ გაინტერესებს თუ არა და უყურე. ანუ თავისი თხდება რომ ნაპასურთყა? კი. ура, დაცალავს. გადამიწვავ. რაიც ერთი წამი. რაღაცა ბიჭო ძალიან ლაითია, იცი? ის არა აქ, კუპრი და მხუთავი აირი. მარტო ნიკოტინი. რამდენი დიდი ხნით დაიტოვა ეს? ანუ ხალხი ითხოვს რომ ლოგოზე დაამატეთო. და ლოგო გვაქვს შესაძლებელი. რისი ფულიც გადასახდელი აქვს. აი სკარად, კი. მე ჩვენ გავიყოფს დანარჩენ. რომ წონს თმები რო ესემა? რა ხარჯია? დაფიქსირდა და ვსო. ჩვენ მე გახტომა არ მინდა, მაგრამ პუტყუნა ვარ იქ და ვინახავ წონას. კაი, შენ დაგაცემაში ვინ მოიყვანოს? მიდი, ნახა გვინდა რომ ბევრი ფოლოვერი გყავდეს, ისეთი ვინმე უნდა მოიყვანონ, თუ ისაც თვითონ ბევრი ფოლოვერი ყავს, რომ ჩვენი ვიდეო დააგდოს და იმასაც რომ შეუშვებ, რომ დაგვაფოლოონ, ეგეც მივაყოლებიოთ მაგისვე გვერდზე. ბიონსე. ბიონსე. არა ვარ წინააღმდეგ ეგა. მე თანხმები. შემდეგ გადაწყდა ბიონსე. ბიონსე, დავიშავე.